La Revenue.com. მეტი ვიდრე თამაში. სამხრეთში კლუბების ქსელი პუტინი გაიხსნება, ამის შესახებ ლენტარუი უწყება. ერევანში კლუბების ქსელ პუტინის გახსნის გადაწყვეტილება დსთ-ს ქვეყნების ახალგაზრდულმა კავშირმა მიიღო. ქსელის პუტინის მიზანი რუსეთის პრემიერის იდეების პოპულარიზაცია იქნება, რომელიც რუსეთის პრეზიდენტობის კანდიდატიცა. როგორც ახალგაზრდულ კავშირში განმარტეს კლუბი პუტინის იმ იდეებს გაუწევს პოპულარიზაციას, რომელიც რუსულ-სომხურ ურთიერთობებს ევრაზიული კავშირის შექმნას და მომავალი თაობის აღზრდის საკითხებს შეეხება. კლუბებში ნაჩვენები იქნება დოკუმენტური ფილმები პუტინის და მისი იდეების შესახებ. ახალგაზრდული კავშირის თავმჯდომარის ანდრანიკ ნიკოგოსიანის განცხადებით, კლუბების შექმნის იდეა სომეხი ახალგაზრდებისგან წამოვიდა.